ჩინელების ნაკრები, აგერ ნახეთ როგორი ლამაზი, ტურისტულად მომზადებული. ჩვენ გვაინტერესებს კვების ობიექტი, რესტორანი აურუმი. აურუმი ქიმიური ელემენტია, რომელიც ნიშნავს ოქროს. ნახოთ რა ოქრო დახვდება ამ რესტორანში. ჭერი არის იდეალურად გაწმენდილი, გაწკრიალებული არის, ძალიან სუფთაა. კედლები გაკეთებულია, ვუყურებ, თუმცა აი უკვე არის ცოტა ნადები, მაგრამ ეს მერწმუნეთ დილიდან არის, იმიტომ რომ არ იწებება ხელი უბრალოდ. აი შეურთქლილი არის, კონდენსატი არის, იმიტომ რომ კარები ღია არის და გარეთ ძალიან სიცხე და მერწმუნეთ აქაც ძალიან სიცხე არის. გასქურა უკვე მუშაობა დაწყებულია და არის ძალიან სუფთა. მომწონს რომ არის აი უჟანგავი მეტალით ყველაფერი დამუშავებული და ესე ძალიან კარგია. იდეალური გაკეთებულია იატაკი და იატაკიც მინდა გაჩვენოთ თავისი ტრაპებით, რაც უზრუნველყოფს კედლების სწორ რეცხვა დეზინფექციას. ერთადერთი რაც აუცილებლად უნდა იყოს ყველა სამზარეულოს უნდა ქონდეს ბინძური ზონა, ანუ ეს რას ნიშნავს? წინა ზონა, დასუფთავების ზონა, ვის როგორც უნდა ისე არქმევს სახეს. პროდუქტი, რომელიც არ არის ჯერ დასუფთავებული, სამზარეულოში არ უნდა შემოდიოდეს, უნდა იხსნებოდეს სანიტარულ ზონაში, უნდა იწმინდებოდეს, სუფთავდებოდეს და მხოლოდ პირველადი დასუფთავების შემდეგ შემოდიოდეს უშუალოდ სამზარეულოში. ან გამწოვი მუშაობს და არანაირი კონდენსატი არ შეიძლება იყოს, მაგრამ მაცივრებში შეძრომა ალბათ, ნუ ჩვენთვის საინტერესო იქნება. კვერცხი თავდახურული უნდა იყოს, ხო? მithumetes როდესაც გატეხილი კვერცხი გაქვთ, კი ბატონო, უნდა იყოს აუცილებლად თავდახურული. ყველა პროდუქტი აი ეს არაჟანის თავდახურული უნდა იყოს. და იცით რა, ეს გუშინდელი განაწმენდი არ არის, ნახეთ, აი ესენი უნდა გაიწმინდოს, აი მარტივად იწმინდება, უბრალოდ ტილოს გასმა უნდა. ეს გუშინდელი დანატოვარია, ეს დღევანდელი არ არის და აუცილებლად აი ამ ხაზებში უნდა იყოს ამოწმენდა. მithumetes ობიექტი როგორც მითხრეს ახალია და ახალი ინვენტარი გაქვთ და ამას ყველაფერს უნდა მოვლა და შენარჩუნება. ეხლა რაც ჩემთვის არის ყოვლად მიუღებელი და თქვენს გაჩვენებთ, ეს არის აი ამ ვენტილატორის მდგომარეობა. უბრალოდ აი მინდა გაჩვენოთ. აი ესეთი ვენტილატორი იყოს სამზარეულოში. აი ეს არის სირცხვილი. დავიჯერო, ამას ვერ უყურებთ ვერც ერთი. და რა მნიშვნელობა აქვს ამას გაწმენდა უნდა? ქალბატონო, ამას კარგით უკან შეეყარა წინ. ნახეთ რა მდგომარეობაა. ძალიან მარტივი გასაწმენდია. აი საერთოდ არ არის თული ამოსაწმენდი. აი ერთი ხელის გასმით. აი ძალიან მარტივია. აი ეს აუცილებლად უნდა იწმინდებოდეს სათანადოდ. ეს არის მტვერის დაგროვების ბუდე. გადავხედოთ აურუმის მენიუს. ბატკნის უწვადი 30 ლარი, ასორტი 140. ხინკალი ლარი და 80. საკმაოდ არადემოკრატიული ფასები. შევამოწმოთ რამდენად სუფთა მაგიდებია, იმიტომ რომ მაინც გარე სივრცეა. აბა, ნახოთ, არ არის მტვერი, გადაწმენდილია ნამდვილად. აი ერთი თვალის მოვლებით ნამდვილად არის სუფთა ობიექტი. მე არ ვიცი რა სიმძლავრის გამწოვი აყენია ზევით, აი თვითონ მოწყობილობა, მაგრამ აშკარა დამატება უნდა, იმიტომ რომ ერთი თვის განმავლობაში აი ესეთი უკვე დაწყება კონდენსატის არანაირად არ უნდა იყოს. საყინულია -18 გრადუსში. ეს რა არის და როდისაა გაკეთებული? კრემსუპია გუშინ გააკეთეთ და სტიკერი დაგავიწყდათ. ეხა ნახეთ, კრემსუპი მზა საკვები და აი ესეთ მდგომარეობაში თევზი. ეს ხო არის მისაღები? არც ჩემთვის არ არის მისაღები, აი ნახეთ და ამის გარდა აი თუ შეიძლება ერთი წუთი რომ მობძანდეთ, აი აბა ნახეთ თაროების მდგომარეობა. შეხედეთ თაროების მდგომარეობა. თაროები უნდა გამოვასწოროთ, უნდა დავასუფთავოთ, ხო? Ну, აქ 28.06 წერია, ეს უბრალოდ ძველი სტიკერი იქნება, იმიტომ რომ არ შეიძლება აქ 1 2 3 4 აი მრავალი სახეობის პროდუქტია ჩაყინული და არ შეიძლება ყველაფერი იყოს ერთ რიცხვში და ერთ დროს დამზადებული. ანუ აქ უბრალოდ ეტიკეტირების არევა არის.
აქაც ნუ თვითონ დასასუფთავებელია თვითონ კარა და სამაცივრე კარა და მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი რეზინები აქ სუფთა რაც ძალიან სასიამოვნოა. ონკანი პატარა არის, მაგრამ ეს არის ძირითადად ხელსაბანი, იმიტომ რომ საზეზიფექციო ხელსაბანი ხსნარი და პირსახოცი რა ძალიან კარგია და ძალიან მომწონს. იმიტომ რომ არ მიყვარს ხოლმე მრავალჯერადი რო არის დაკიდებული, ძირითადად ხელს აბინძურებს. ხორცი როდის ჩამოფქვით? ეხლა და ალბათ მერე გარეცხავთ ხო? იმიტომ რომ არავითარ შემთხვევაში ამის ესე გაჩერება არ შეიძლება. Ну, ეს არის ბოსტნეულის მაცივარი და აქ ყველაზე ნაკლებად მაინტერესებს, იმიტომ რომ აქ თავარია შენაჩუნდეს სიგრილე და პროდუქტი მარტივად არ ფუჭდება ერთ მაცივარში. ხორცი, რომელსაც აი ნახეთ, გადის წყალი, არის ახალი გარეცხილი, მზა პროდუქცია, რომელიც ჰერმეტულად არ არის, აი დამესვარა ხელი. ჰერმეტულად არ არის შეფუთული. თქვენ თვითონ მითხარით, აი თქვენი სიტყვა მინდა, შეიძლება? არა. ხო აღარ იზამთ? არა, აღარ იზამთ. კარგით. გავაგზელოთ, ნუ ეს არის ქვევით არის ხილის და ბოსტნეულის მაცივარი, თუმცა კოროზია უნდა იყოს აუცილებლად. შეღებილი, აი ბუზები ფრინავს და ეს ძალიან ცუდია, ეს უბრალოდ გარედან გამომდინარე არის. ეხა მითხარით, სარეც ეს ჭურჭლის მანქანაა, ხო? და რა ჭურჭას რეცხავთ აქ? ზემოდან ჩამოსულ ჭურჭას. აბა იმ სამრეცხაოში რას რეცხავთ? აი დიდი სამრეცხაო როა. სადა სუფთავებთ ჭურჭას? ზევიდან ჩამოვიდა ჭურჭელი. ციკლი მითხარით? აქ სამზარეულოს ირეცხება და იქ ირეცხება. ანუ ერთი მასი არის სივრცეშია, ეს ბინძური ჭურჭელი მთლიანა ჩამოვიდა, მერე მოვიდა აქ, ის საფერფლები და ასე შემდეგ, შელაგდა აქ, სადაც ღია პროცესი მიმდინარეობს, ჩვეულებრივად, და აქ გაირეცხა ჭურჭელი. Ну, ეს ახლა რომელ ჰასპის იმას ექვემდებარება, თქვენ თვითონ პრინციპებს, თქვენ თვითონ გასაზღვრეთ კარგად. აი ეს ცოტა ალბათ გაქვთ რაღაც შესაძლებელი. აჰა, მე მეგონა რომ აქ არის საპირფაროში ნამდვილად დანახეთ სუვენირების მაღაზია. აქვე ხედავთ ჩვენ სამზარეულოს, რომელსაც მადონა საგულდაგულოთ ამოწმებს. თუმცა მე მომწონს ვიზუალურად ღვინის თაროები, ალბათ ღვინის მარანი აქვთ, ან შემოტანილი ღვინოა, არ ვიცი, მაგრამ ძალიან ლამაზად გამოიყურება. თელის დასაბანი არის საერთო სივრცე. წყალი მოდის. ვიცი ხო, მაგრამ აჰა, წამოვიდა ნამდვილად. არის თხევადი საპონი ჩანს და არის ალბათ სამე რამე არის. და თელის საშრობი არის უკაცრავად. აი ეს თუ ორივე ხელს მიადებ, მაშინ არის. ნამდვილად კარგი მოწესრიგებული ტუალეტია, რაც სასიამოვნოა. ნახეთ როგორი სუფთა კაფელი მოპირკეთებული, ძალიან კარგად, კოხტათ ლამაზად. მე ეს ობიექტი მომწონს და ნახოთ რა სიტყვის მადონა კოიძე. არის ბადე და ეს ძალიან კარგია. გარეთაც გავიხედოთ. მაყალთან აქ სისუფთავია და საკმაოდ ესეთი სუფთა მდგომარეობა, მაცივარი სუფთაა და ჯერ არ არის მწვადი შენაწვავი, ყოველ შემთხვევაში მისაღები და დასაშვებია. აქ არის კიდევ ერთი მაცივარი. აბა ნახოთ აქ რა ხდება. ო, რა საინტერესო მაცივარია. აი თქვენ თვითონ ნახეთ მზა კერძები, ჩაწყობილი, შემწვარი ქათამიც კი უბრალოდ გააცხელებენ. Ну, სადღაც ამაში ლოგიკა შეიძლება მოიძებნოს, მაგრამ ეს უნდა იყოს როგორც მინიმუმ ვაკუუმში მაინც, აი შემწვარი ქათმები და არავითარ შემთხვევაში ნედლი და შემწვარი ქათამი არ უნდა მეზობლობდეს. ეს არის ყოვლა დაუშვებელი. აქაც არის ხორცი, როგორც ნედლი, ასევე უამრავი კერძები არის, აი მაგალითად ხბო, ეს არის ხბოს ჩაქაფული, ოღონ როდის არის დამზადებული, ვერ გეტყვით. ყველაფერი სუფთა მაცივარში, მაცივრი სისუფთავესთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს, მაგრამ პროდუქტის მეზობლობასთან დაკავშირებით და პროდუქტის აი ასე ქაოტურად ჩაყრასთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული
პრობლემები და პროტესტი რა თქმა უნდა გამაჩნია. რაც იქაც შევამჩნია და ეხა გაჩვენებ კიდევაც და კომენტარი არ გავაკეთე, მეგონა რომ მარტო იქ იყო, ეს არის გამოყენებული პარკები დახვეული და შენახული. ხახდა პარკები ცხირს კაპიკები და იმის მეორედ გამოყენება არის დანაშაული და არ უნდა იყოს აი ესე შეფუთული და პარკებს არ უნდა ვინახავდეთ. არავითარ შემთხვევაში. აი ეს ისევ რომ გამოვიყენოთ, თვლი რომ იქნება დანაშაული. აი ამას გადასაყრად ნაგვისთვის არსებობს ნაგვის პარკი ქალბატონო და ამაში რანაგავი უნდა ჩაგეტიოთ, რომ აი ეს ბინძური პარკი ქონდეთ შენახული იმისთვის. კაპიკიც არ ღირს, კაპიკი თეთრიც არ ღირს, ერთი თეთრიც არ ღირს და ახედან გამომდინარე გადაყარეთ, თაში გათალეთ, თაში გაასუფთავეთ და აი ეს ბინძური არ უნდა გროვდებოდეს არავითარ შემთხვევაში სამზარეულოში. ეს იყო სულ.